Mogę salve bi tvego brevo. Te ga mim dinare mogle ne bi sponze. Oli ti guri tu ase socialu i probleme bi sponze. Sajem tu arva pide i kino stavba za saubars. Ukete si droji stuis vi na havdi am gamos vas. Magram, vi ukedava tam tadzabuli situaciji sa koje dan mi martu lebit. Isim hare, uke sam su haro, isim hare, ari sve ne vzdeh. Alde bu sam hdisro pasuhi gauce. Ხო, საქმის ორ შეჭაგაკინოთ, ესე რა ხდება, რომ კინოცენტრმა გამოაცხადა კონკურსი სრულმეტრაჟიან ფილმებზე და მე მოხვდი ჟიურის წევრად. აქამდე იცით, რომ მე ყოველთვის ვარს ვამბობდი ჟიურის წევრობაზე, იმიტომ რომ ის სისტემა, რაც იყო აქამდე შემუშავებული, იმდენად უსინდისო სისტემა იყო, რომ იქ არ მინდოდა მიმეღო მონაწილეობა. ეხლა ასეა თუ ისეა შევცვალეთ, ამას ძალიან მოგახსენებთ, მაგრამ ჯერ დანიშნულიც არ ვიყავი, თანხმობაც არ იყო ჩემი. არ ვიცი, რა ცეცხლი ეკიდება და გასაგებია რა ცეცხლიც ეკიდება, ამასაც ცალკე მოგახსენებთ. შემომიხვდა გიორგი ვარსიმაშვილი და ესეთი განცხადება გააკეთა, რადგანაც გიორგი შენს ინტერნეტ სივრცეში ავრცელებ, აქედან გამომდინარე გამიჩნდა პასუხის გაცემის მორალური უფლება, თორე ისე პირადად გეთხოვდი, თუ კი პირადად მეთხოვდი. ხო, ესეთი რამე განაცხადა გიორგიმ. განაცხადის შემოტანა კიდევ შემიძლია? გია კაჭარავას მსჯელობა მაინტერესებს ჩემს პროექტს. ერთის ხრივ ახლა შეიძლება ადამიანს გახარებოდა, რომ აი ვიღაცა შენი აზრი აინტერესებსო, მაგრამ ეს ირონია თავიდანვე იგრძნობა, რადგანაც იგრძნობა იქვე სიმონა ცალანმა, სიმონა ცალანი ესე წერია, უპასუხა: ტროლად ხარ დაბადებული რა? ხო, ტროლად ხარ დაბადებული რა. და მეორე გიორგიმ სიმონა ცალანს გასცა პასუხი და ეუბნება ესეთ რამეს: მე 15 წელია კინოინდუსტრიაში ვარ და ის მწყინს, რომ ასე თუ ისე წარმატებული სფერო მართლა მაიტან ასოს დაამსგავსეთ. ამის მერე კიდე გააქტიურდა ვინმე, გიორგი თავარტკილაძე, ნუ ვინმე არ ვიცი ვინც არის, და იკადრა ესეთი რამე, უოჩებს მიმართ არა, მაგრამ მაინც უკადრებელი, ანუ უპასუხა გიორგი ვარსიმაშვილს: შეიძლება გაგიმართლოს და კარის ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილის მსჯელობაც მიიღო ბონუსად. ჯერდი გიორგი თავართილაძეს მიუმართავ. ეს რა სიტყვა? ფილოსოფოსი? ხა შენ რომ მოგმართოს ვიღაცა მეგრე, დავიჯერო, გაატარებ, იმიტომ რომ ხა დემოკრატია და სიტყვის თავისუფლება. არსებობს რაღაცა ზვარები, რომელიც არ უნდა გადალახო და მე არ უნდა გაგიკვირდო შეპასუხო. მე ხა ზაზას მაგივრად ვერ ვილაპარაკებ, თუმცა ალბათ წაიკითხავ და ის თვითონ გადაწყვეტს მე როგორ მოგვიწეს. და მე რა თქმა უნდა გაგაჩხეიძემ დასვა თავისი ხელმოწერა. კომისიაში ძირითადად საჩივრების მწერები არიან. დავიწყებ გიორგისგან. გიორგი არ გიცნობ, არ მიცნობ პირადად. ვიცნობ მამაშენს, ასეა თუ ისეა პატივცემთ ერთმანეთს, კოლეგები ვართ, ასეა თუ ისეა. ყოველ შემთხვევაში იმდენი აღზრდა მაინც გვაქვს ორივეს, რომ ვიცოდეთ. მე მახეს აღზრდა და აქედან გამომდებ თავშეკავებით გელაპარაკები. თორე შენს კითხვაზე და ეს ირონიაზე სხვანაირად გაგცემდი პასუხს, აუცილებლად პირველად ამას გავატარებ. ასე მასწავლეს მე, ნუ შეიძლება გონზე მოიგო და იცოდე, რომ ან იქნება არ იცი რა შეა საქმე და ამასაც აკიხს. მაგრამ მეორეჯერ უკვე, ნუ რა თქმა უნდა, თორე უნდა იცოდე, რომ კოლეგას, მით უმეტეს მამის კოლეგას, მეგობარს და ასე შემდეგ ცოტა უნდა მოერიდო რაღაცა კულტურა ესეთი, ქართული. ქართველობა მარტო სახელდაგვარი არ არის. რაც შეეხება შენ განცხადებას, ძალიან გაგაცმილებ და გეტყვირ, მე ვარ განვაცხადე კომისიაში ოფნაზე ინტერესთა კონფლიქტის გამო და არ მოიქეც ისე, როგორც იქცეოდნენ იმ დროს, როდესაც შენ ასეა თუ ისეა დალაგებულ პერიოდად ახსენებ. ეხლა მე გეტყვი, რა იყო ეს ასეა თუ ისეა დალაგებული
პერიოდი, მოკლედ რა თქმა უნდა, იმიტომ ყველა მიცის ეს იმდენი ის არ მაქვს, მაგრამ ალბათ შენაც გაგნანახი ჩვენი რომ შეუძლებელია თქვენ არ გენახავთ ეს ყველაფერი. მე აღვიქვით ეს კარგი ფილმია, მაგრამ ყველა გაგა ჩემს პროდიუსერებს რა თქვა მაგუც ვინ დაგეთებს იმას მიადეკი რა დემონად, რომელიც თქვას მანიპულაციას ახდენს. შენაც გეკნება ნანახი, მაგრამ რა აქნათ ახლა ისეთი კარმუშკა დაკარგეთ რო მაგრამ როცა ამბობ მაიტანასოს დაემსგავსა, ნუ ეს ერთი წრივ შეიძლება შენ ირონია გონია, მეორე წრივ ხო როგორც მაიტანასოსი იკრებს პოპულარობას. ნუ ახლა შოუს ვარ წავიდე, აგერ არის ესე ჩემი თუმცა შენ შეგიძლია ნახო მაიტანასოს ახლა ამ წუთას 4 მილიონამდე ნახვა. თუ შენ ოდესმე შენი ყველა ფილმი და ერთად 4 მილიონს ერთით კი არა ყველა ფილმს რასაც გადაიღებ ცხოვრებაში 4 მილიონ ქართველი მაყურებლის ჩართვას ნახვას და იმსახურე მე გეტყვი რომ შენ შენი ფუნქცია შესრულებული გაქვს მეორე ნასოს 4 მილიონამდე ნახვა აქ უკვე ის რამოდენიმე წიგვიან გადავიღე და მესამე ნასოსი რომელიც ამ პოპულარობის გამო გაგრძელდა და შუა და ორია 100 დღეა დევს წაიცი 350000 ნახვა უკვე. მაგრამ მე ასჯერ განვაცხადე, შენაც იცი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აი როგორ რაღაცა იმაზე ჯიშოვი ფონზე მუშაობთ რა. შენ იცი რომ ეს არ არის ჩემი საავტორო კინო. საავტორო კინო თუ გაინტერესებს, ჩემი საავტორო კინოები ძდებს, მათ შორის ძდებს კინოცენტრის მიერ ერთხელ და არა გაგაზდოს რა თქმა უნდა. მანამდე ზურას მაღალაშვილის დროს მოხდა ეს, რომ ცირები უჯეტიანი ფილმით, რასაც ჩვენ არც იკადრებდით, 150000 ლარით გადავიღეთ ფილმი. Ну, მე ჩვენ რაღაცები დავხარჯეთ და თქო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი გერარი დევს, მეორე პოზიცია უკავია, ასოსის მერე, რაც საოცარია, იმიტომ რომ კომედიას ბევრი ადამიანი უყურებს, ამეთანხმებს, დრამას იშვიათად, რა ერთხელ ნახავ, კარგი მეორეჯერ ნახავ ამაქსი. მიუხედავად ამისა, კაცი ეხა მე შემიძლია გაგიდიდოთ ესე, მაგრამ მე საქმე რა მაქვს, თუ გაინტერესებს ჩაიხედავ რა და ჩემ მამაყურებელმა ესე და 1.800.000 ნახვა აქვს ერთი ფილმი მითხარი, შენი კი არა, შენ ვინც ახარც უყვა და ერთი ფილმი მითხარ ჩვენი გადაღებული დრამა. ხო ამბობთ რომ ჩვენ ეს სხვა კინოში რომ ნუ არში მუშავთ. ერთი ფილმი მანახეთ 1.800.000 ნახვა კი არა, 1800 ნახვა რა მქონდეს. თუმცა ეს მილიარდჯერ მაქვს მე მოყოლილი, ერთი იგივეს ხარშავთ ახლა და გამოდის რომ თქვენ საშუალებას მაძლევთ ვიტრაბახო, არ ტრაბახო. აქ ლაპარაკობ იმას როგორც პავლე მოციქული ამბობს, თუ სხვები იკვეხნიან, რომ ეს დავიკვეხნიო. მე დავიკვეხნე, მაგრამ თქვენ რას დაიკვეხნით არ ვიცი. ახლა რა შეიძლება შენს ასე თუ ისე აწყობილ კინოცენტრს შემოშვილო, გეტყვით რაღაცას. ისე მტერი დაგილაგდეს, როგორც იქ დაალაგებული იყო. იქ ორი მიზეზით, ნუ ორი არა, სამი მიზეზით იყო, მაგრამ ორი მთავარი მიზეზი იყო, ერთი ან ფულით. რა ხდება? კონკურსში არიან ადამიანები, აი ესე საექსპერტო ჯგუფი, რომელიც ვიღაცა ტიპს აძლევენ მოგებას, მე ის ჯდება, მე ისე უკან კომისიაში, მე ეს აძლევს იმას და აი ესე წრეზე. ჩაწყობა მიდიოდა კინოცენტრში? ან პირდაპირ გეუბნებით ამას იქ რაც ხდებოდა, ვიცით ძალიან კარგად. გააგა წერებიო, როგორ დაწერე? ანუ კი, უნდა გეთქვა, რომ საჩივრის მწერლები და ახლა შეხოვს ახლა. და მწერებს საჩივრის წერა. საჩივრის წერაზე შე როგორ ლაპარაკობ? მოსული არ ვიყავით, რომ პროტესტი გამოგვეხატა. იმის თაობაზე რაც მერე გაირკვა, რომ აბსოლუტური სიმართლე იყო და შენი საქმე დღესაც პროკურატურაში თუ შენ ვერც სასამართლო მოიგე, ვერც ვერანაირად თავი ვერ აღიდგინე, იმიტომ რომ დამნაშავე ხარ, მოსული არ ვიყავით ამ პროტესტის გამოსახატავად და კულტურის, არ მაშინ კულტურის სამინისტრო არ იყო ცალკე. ხო, განათლებისა და კულტურის სამინისტროცა იყო ცალკე, უბრალოდ ერთად გაერთიანებული იმის მინისტრს მაშინ მიწერეთ, რომ და თან რამდენმა ხალხმა მოაწერეთ ხელი, გადავირიე თუ ამდენი ყავით მოსულიყავით, გეტყვა ძადი აქ და ბიჭო. შანოვე, იღუნდეთ ორეთ. მოკლედ,
იმ ხელა არზა არიქა გვიშველენ და ესენი გვაბულინგებენ და არ გვიშვებენ იმაშიო საჩივარი შენი მოგონილია და აქ გაგიკვირდა რომ საჩივრის მწერები მიგვიკედლა კულტურის სამინისტრო ეხლა გეტყვი როგორ მიგვიკედლა მანამდე თქვენ მაყურებელს მიმართავ იცით რომ როგორი სისტემა მუშაობდა კულტურის სამინისტროში ну просто киноцентр კულტურის სამინისტროშიც მაგრამ კინოცენტრში განსაკუთრებით იყო ესეთი დებულება რომლის მიხედვით ძალიან კარგად დააწყობდნენ ბიჭების საქმეს და ასე შემდეგ ჩვენ როდესაც კალბატონ თეა მოვიდა შეხვედრა ჰქონდა მოგვცა საშუალება იმისა რომ წარგვედგინა ჩვენი პროექტები და ამ პროექტების შეჯამებით მივიღეთ არაიდეალური ბევრი დახვეწა ესაჭიროება ახლა ვეგეონებით შესავალშივე მაგრამ თავი მოახდინეთ რომ ეხლა ჟიურის წევრს აღარ ეძლევა, ნაკლებად ეძლევა манипуляციის საშუალება. კონკრეტულად რა გულისხმობ? მანამდე იყო ფულების რაოდენობა, ანუ მე შემეძლო დამეწერა კონკურსანტისთვის შემეძლო დამეწერა 1-დან 10-მდე. ეს გამოიგონა 10-მდე. აი ეს არის ხო? ზღარი 1-დან 10-მდე. ვითომ სკოლაში დავდიო. და რასაკეთებდნენ? 4 დაგიწერდა 10 ქულას, 1 დაგიწერდა 1 ქულას. რო ეკითხებოდი რატომ პასუხი იყო როგორც ახლა ეს ჩვენმა რა პრეზიდენტის წარმომადგენელმა რო განაცხადა პარლამენტის სხდომაზე რატომ მოკითხეს და იმიტომო? უნდა გაუკვირდეს. რატომ? იმიტომ. გასაგებია. აკაც ჟიური წევრს ეკითხებოდი რატომ დამიწერეთ 1 ქულა თუ კი 4 მიწერს 10 ქულას? ის გიპასუხებდა იმიტომ, თან არც გიპასუხებდა იმიტომ, რომ დაფარული დამალული იყო ჟიური შეფასებები. და ახლა ამაყურებს აუხსნი ბოლომდე ბარემ როგორ ხდება ეს, რომ გიქართო ეს ფულების რაოდენობა მოიხსნა. შემოიღეს დოლურა, ანუ ბარაბანში ყრით გვარებს, და ყრია გვარები ჩვენიც კინემატოგრაფისტების და ამას პირდაპირ ეთერში აჩვენებენ ალბათ ის მაყურებელს ჩაყობს ხელს ამოიღებს აგვარია წერია და ის ხელოვანი წარმომადგენელი ჩვენი დარგისა ხდება ჟიურის წევრი. მას აქვს უფლება განაცხადოს არ მინდა, მას აქვს უფლება აიცინოს და იქ პირობებით წერია რა პირობებით უნდა აიცინოს ვალდებულებაც არის. თუ არის რაღაცა ინტერესთა კონფლიქტი, ოჯახის წევრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იქ მერე დებულებაში წერია. კაცრად ისჯება თუ კი შენ ამას დაარღვე მომავალში შენი სხვა უკვე პროექტებთან დაკავშირებით იქნება პრობლემა. ეს მივახციეთ. ანუ ჩამო ვერ ჩააწყობა კაცო, ნუ ხო დოლურაში თუ ჩაძრები არის. ამოიღებ და ამის მერე შენ არავინ არ გეკითხება, რამდენი ქულა დაუწერო. შენ ამბობ რომ მე ხარს უჭერ ამ პროექტს, როგორც არის ეს პროექტი, ღირსია რომ გახდეს კინო, ან ამ ეტაპზე ჯერ არ არის მზად. აკაც და იქაც უნდა დაწერო, რატო ღირსი და რატო არა ღირსი. რატო მზად, რატო არა მზად. და გადასცემ უკვე მეორე ჟიური უკვე აღარ არკვევს თავიდან რამდენად სწორი იყო ამათი შეფასება. ის უკვე არკვევს ფინანსულ და კიდე რაღაც სხვა საკითხებს, იურიდიულ საკითხებს, ფინანსურ რა თქმა უნდა გამომდინა ბიუჯეტებიდან და ასე შემდეგ. ანუ განხილვა გახდება მეორეს და ის უკვე ცდილობს დააფინანსოს შესაძლებლობებიდან და ასე შემდეგ. იყო თქვენი განცხადება რამოდენიმე ჯერ ორ კაპიკებზე ამუშავებდეთ და ნახოთ. ვის დაუტოვე თვალი არის წით? კაგა შენ ყველა ვალი დაუტოვე კინოცენტს. კიდე რომ ამათრამ ყველა მამუსი გონიათ რომ იმასაც აფინანსებენ კიდე. მაინც. თუმცა ხო კიდე გეუბნებით მე მაგალითად პირადად მე გავაჩერებდი ყველაფერს და ვიტყოდე ეს უსინდისო ყველაფერს თავიდან უნდა შევკრიბო და თავიდან უნდა ნახო რა არის იმას. მაგრამ კარგი ეს ვალდებულება თავის თავზე არის. ანუ მე მინდოდა მეთქვა, აი ესე ხდება დღეს შედარებით ბევრად დემოკრატიულად და გამჭვირვალე და ამიტომ მე მგონი გეშ არ გეგონოთ რა ყოველთვის მაყოფილია. რა თქმა უნდა, ბევრი საკითხი ხა არ მინდა გვარები დავასახოთ ჩვენ რომ შევიკრიბეთ თქვით რომ ეს ბიჭო კიდევ ჯერ კიდე არ არის სწორი, დაუხვეწებია, მივიდა და დავლაპარაკოთ. მაგრამ ყველაფერი როგორ ხდება? თანმიმდევრობით იმ ხელაზე ამღურეული წყალი კინოცენტრში. რომ სანამ ის დაილექება, მე გაჭვრიტავ და დაინახავ, რა თქმა უნდა. რომ გამოდიხარ და აა ეს ხო პირდაპირ აღარ დამთავრდა ეს თემა. დანიშნეს კინოცენტრის დირექტორად საჯელახსულების დეპარტამენტიდან მოსულის და ყოველთვის მალავენ ფინანსისტია
და დირექტორი ზის და ფინანსებს განაგებს. მერე ყავს სპეციალისტები, ეხა რამდენად კომპეტენტურ იმას შეარჩევს. უყურებთ ჩვენ. და როდესაც რაღაც არ მოგწონს, მივდივარ და ვეკითხები, თუ არა და არის იქ ჩანაწერები არსებობს, მე რაღაცა რო არ მომეწონა, მივედი და ბატონ ბაჩოსთან. ოდიშარიასთან, რომელიც მე ძალიან არ მოგწონდა იწაღეთ გაშუაშიო, მივედი რაღაცები მკითხე. საკმაოდ ხა ბაჩო დამეთან ხო საკმაოდ კაცრად მკითხე, მეკონა რომ ეს მერე მივხვდი რომ კაცრად არ უნდა მიკითხე, იმიტომ რომ კაცე ესმის რა ზელაპარაკი. თქვენთან მოვდივდი, არ გესმოდათ არაფერი. გაგა შენ პირადად გესაუბრე, ხა გიყავ თავშინა თუ არ დაუჯერო, მაგრამ ეხა ერთი რამდენი. ეხა გაფრთხილე კიდე წერტხელ. არსად არ დაგდევ, არსად არ გამოგიკიდები მე საქმე არ ამაკ, მაგრამ ქუჩაში შეხვდები, დოდა მინახა, პირველ დრო თუ დამინახა, პირველ მე თუ დაგინახე, დაგიწახე გაგა, გაჭიდეთ გულ თუ არა და მომერიდე, იმიტომ რომ ეხლავე ვეოვნე პროკურატურას, პოლიციას ვისაც გდებავ. მე თავს ვერ შევიკავე ბატონი გაგას დანახვაზე. ეხლავე ვიცი რას უპასუხებ და როგორ მომექცევი. ჩემს პირად შეურაცხყოფაზე რამდენიც გინდა იხტუნაოს, ვერასოდეს ვერ მომაკენებ შეურაცხყოფას, მე ვიცი ვინავარ და ვიცი რა დონეს არ უნდა ავყვე. მაგრამ როდესაც შენ ეხები ჩემ ფილმს, რომელიც მარტო ჩემი არ არის, ამით უმეტეს ეხლა უკვე ჩემი მეგობრის, გარდაცვლილი მეგობრის ფილმია, ბოლო ფილმია, ჩემთან ნამუშევარ თუ მე კიდე იმუშავა, მაგრამ ყოველშემთხვევაში ჩემთან ბოლო ფილმი და ესეთი წარმატება ხვდა ფილმ და შენ მას უწოდე მდარე. შენ ფილმს უწოდე მდარე, სადაც 20 კაცი და 50, 60 კაცი საქმეს ვაკეთებ. შენ ფილმს უწოდე მდარე, სადაც მსახიობები შენსავით ესე გაზულუქებულები კი არიან, რომ აფინანსებდი 600,000 და 700,000 ფილმებს და მილიონი დაფინანსებდი და ასე იჯიბავდნენ, არა, კაპიგებზე იმუშავეს და შედეგს ხედავენ, ერთადერთს ხედავენ, რომ ხალხმა აღიარა მათი სურათი და შენ მას მდარე უწოდე. მდარეს მე შენ არასოდეს არ გაპატიებ და მდარე რა არის, აგიხსნი ცალკე ეს. ანუ დაწყნარ და რა ვარ ჯიურში, თუმცა კიდე გეტყვი გიორგი, უბრუნდები პირველ გიორგის, პარსინაშვილს. მაინდა-მაინც არინერულო მაგაზე რა შეფასებას მიწემ, ჩემ ნამუს და ყოველთვის ნამუსიანად ვიქნები. მე ხელოვან კაც არ შეუშლი ჩემი აზრიაც იქნება, იმას ვიტყვი ხა ეს ობიექტური იქნება, სუბიექტური ეს შენ თუ უნდა განსაზღვრო. აი თქვენი პოზიცია რო სუბიექტურია თუ ობიექტური, ეს ალბათ თქვენ უნდა ახსნათ, რაც გაჩვენეთ. შედეგებით არის ყველაფერი. პირველ რიგში შენ მაყურებელს, შენი მაყურებლის ფულით დაფინანსებული ფილმი უნდა მოუტანო შენს მაყურებელს და აჩვენო და პირველი კითხვა სახში უნდა იკითხო. სახში მოგწონთ? უნდა შემეხოს მე მაყურებელს. მაგრამ ხა არ იცით რაღაცას გიხსნით, რომ ამ თვითონ ზღავა საბავშვო ბაღში ხარ. სადაცღაც იცით. როგორც გაგას დავპირდი ჩამოგალაბორანტებ მეთქი, ისე არ მომიწიოთ თქვენთანაც საუბარი. კულტურა იქონიეთ, დისტანცია იქონიეთ. და იცოდეთ. უფროს და უმცროს. თუ რამე კითხვები გექნებათ მე მაყურებელს, მე მართლა თქვენაც. ისმენთ? კინოცენტრი იქნება ის, რაც უნდა იყოს. კინოცენტრი იქნება ეროვნული და მოემსახურება ეროვნულ პროექტებს. დიდი მადლობა ყველა ყურადღებისათვის. ჩემი საქმეები გითხარით. ბორტი თქვენ ხარეზეა, თუ გაქვთ ამ საქმეები ნებისმიერი ფორმით მომაწოდეთ და მე გადავწყვიტავ რომელი ფორმით გიპასუხოთ ხოლმე. კარგად ვზანდებოდეთ, დიდი მადლობა.